მას ნოტარიუსთა პალატა ასევე მოქალაქეებს კიდევ ერთ ონლაინ სერვისს თავაზობს. ნოტარიუსთან ვიზიტის დაგეგმა უკვე ინტერნეტის საშუალებით გახდება შესაძლებელი. იუსტიციის სახლისა და პალატის ვებგვერდზე განთავსებული ბანერის მეშვეობით ნებისმიერი მსურველი შევა სპეციალურ პროგრამაში მოძებნის მისთვის სასურველ ნოტარიუსს და მასთან ვიზიტის ინტერნეტის საშუალებით შეათანხმებს. აღნიშნული სერვისის დანერგვის შემდეგ მოქალაქეებს აღარ მოუწევთ სანოტარო ბიუროში რიგში დგომა. პროგრამა 1 მარტიდან ამოქმედება. მოქალაქეებს დამატებითი სერვისი ექნებათ ჩართული, რაც გულისხმობს ვიზიტამდე ერთი დღით ადრე ინფორმაციის შეტყობინებას, რომ ნამდვილად დაიგეგმა ეს ვიზიტი და ნამდვილად მისაღებია ნოტარიუსისათვის ეს დრო. აგრეთვე ვიზიტამდე ერთი საათით ადრე განმეორებით მივა მოქალაქეს შესაბამისი SMS-ი. ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან სასარგებლო პროდუქტი და ეს იქნება ორმხრივად სასარგებლო როგორც მოქალაქისთვის, ისე ნოტარიუსისთვის. ერთის მხრივ ეს მოქალაქეს აძლევს საშუალებას, რომ თავად დაგეგმოს თავისი ვიზიტი ნოტარიუსთან მისთვის სასურველ დროს და მისთვის სასურველ ვითარებაში და მეორე მხრივ ასევე ნოტარიუსსაც და ჩვენ მოგცემ საშუალებას ისა, რომ რაციონალურად გავანაწილოთ ჩვენი დრო ჩვენს პოტენციურ კლიენტებს შორის.